ზაფხული გავიდა და როგორც შეგვიდით მე დავბრუნდი ახალი სეზონით. მე ვარ თემო და ეს არის Play Now. ბოლო ამბები სათამაშო ინდუსტრიიდან. Valterego's virtual Urisam Karos are the play now. Strategy of crisis is platform as a assassin is a woman. Meko Britats of Nahomalze. Traitoria Gansas Guliar Balletis is Sarze. Porotabis Sabanevich is on Birebu Kalas. Follow up silent is she ceremonial Buhanjas. Bioshock in Elepotis Biobelu Sapas. Uhilo Sapan Swarche Uzwele Sabjarabgas. Cluster is heavy robots photosynthesis potoshi. Kazomi Lebalins is Rogos Nakbalevi Tolshi. Pabula Matsia Poltergeist Siashfochi. Advatoria Artillery. Samurai Soshi, Time Pizzer, the clone play now, Sinertia, Controlleri, Rogots, Gyroscopi, Sinertia, Graphiculi, Algorithmi, Rogots, Radiazia, Tagan Hiluli, Gameplays, Resolutia. Sony Computer Entertainment is აღმასრულებელმა დირექტორმა Andrew House-მა Bloomberg-თან ინტერვიუში მოგვიყვა თუ რამდენი ეღირება PlayStation VR-ი. ეს იქნება ახალი კონსოლი, არანაირი დამატებითი აქსესუარი და ჯერჯერობით მისი საწესი ფასი არის $800. მაგრამ შეუკვირდნენ, რომ უახლოვეს დროს შეეცდებიან, რომ მაქსიმალურად დააკლონ ფასი. ეხლა უკვე ამზადებს PlayStation-ი 1000 ახალ თამაშს. Da ich war auch wieder auf Videos, es war aber die Gage, dass ich nicht kam und zum Loben. Rom Anachos zu Rogor Tamashe wie ich neben PlayStation VR ist. Როცა იყო დაანონსებული Dishonored 2 Bethesda გაზან ESM 2015-ში, გამომცემლობა მოაწყო კულისებს მიღმა ინტერვიუ დეველოპერთან. გუშინ ინტერნეტში დაიდო კიდევ ერთი ფრაგმენტი ინტერვიუდან, სადაც გვიყვებიან სად განვითარდება მოვლენები. Ეს იქნება ქალაქი კარნაკა, სადაც რაღაც მოვლენების მერე ჩადიან კორო და ემილი. ახალი ლოკაცია შეიქმნა საბერძნეთის, იტალიის და ესპანეთის მოტივებზე. Персонажები ცხელი მზის და დაუიწყარ პეიზაჟებთან ერთად ტიპოვიან ახალ არსებებს, სახელად ცისხლიანი ბუზები. ეს არსებები იყვნენ ნაჩვენები ES3-ის ოფიციალურ ტრეილერში. ეს არსებები დებენ კვერცხებს ლეში და იქიდან იჩეკებიან. როგორც პირველ ნაწილში იყო ვირთხებზე, აკაც თუ რაც უფრო მეტ ხალხს მოყვოთ, მით უფრო მეტი ბუზები იქნება მთელს ქალაქში. Როგორც არის ცნობილი, Star Wars Battlefront-ში მოგვეცემა საშუალება, რომ ვითამაშოთ ჯედაები. Და ის მათ გადაწყვიტა, რომ უფრო დეტალურად მოგვიყვანს ორ მათგანზე. ეს არის Luke Skywalker-ი და Darth Vader-ი. Თუ ვითამაშიათ Star Wars Battlefront 2, მაშინ გეცოდინებათ, რომ Darth Vader-ს არ გზავნა, რომ მოახჩოს და ისროლოს ხმალი, Luke Skywalker-ს კიდე ტელეკინეზი და სწრაფი მიხტო. Და ის მოგვითხრო, რომ თუ გინდათ რომ გახსნათ ჯედაი ტურში, უნდა იყოს საიდუმლო ნივთი და იმის მერე შეგეძლებათ რომ ითამაშოთ ჯედაი. მაგრამ მთელი ტურის განმავლობაში თქვენ ჯედაი ვერ იქნებით, იმიტომ რომ ჯედაის ყოველ წამს აკლდება სიცოცხლე. Და უნდა რაც შეიძლება მეტი ხალხი უნდა მოკლათ რომ შეივსოთ. Როგორც და ის იძახის ყველაზე მაგარი მოთამაშე 2 წუთზე მეც ვერ გაძლებს ჯედაის ფორმაში. As და მოგვითხო ასევე ტაქტიკა, როგორ უნდა ვებრძოლოთ ჯედაებს. ჯედაებს რომ მოუგოთ, ხელჩართულ ბრძოლაში არ უნდა ჩავერთოთ, რადგან ეს არის სუფთა სუიციდი. ჩობია უკნიდან ვესროლოთ. მოდით დავალოდოთ რელის. Batman's Arkham-ის თავგადასავალში ფანები უკვე რამოდენმე კვირაა ეძებენ საიდუმლო ოთახს, როგორც იყო წინა ორ ნაწილში. მაგრამ როგორც დაწერა Sefton Hill-მა თავის Twitter-ზე, არანაირი საიდუმლო ოთახი არ არის თამაში და არც უნდა იყოს, რადგან ეს არის ბოლო პროექტი სტუდიისგან, რაც შეეხება Batman-ს. Მოდით დავალოდოთ ახალ ნიუსებს და იმედია, რომ მალე გამოუშვებენ PC ვერსიას. Რამოდენიმე დღის წინ Capcom-მა დაანონსა Umbrella Corps, ქსელური შუტერი Resident Evil-ის მოტივებზე, რომელიც არის განკუთვნილი PC-ს და PlayStation 4-ისთვის. თამაში გამოვა 2016 წლის დასაწყისში. Რამოდენიმე დღის წინ Game Journalist-ებს ჰქონდათ შესაძლებლობა, რომ გაცნობილიყვნენ Total War Warhammer-თან. რის მეშვეობითაც შეგვეხუნა წარმოდგენა. Text წუთიან ვიდეოში გვაჩვენეს გნომების ჯარი რა აქვს არსენალში, როგორ იბრძვიან და ასე შემდეგ. Თამაში გამოვა 2016 წელს. Როგორც ყველა ბლოკბასტერი, Assassin's Creed Syndicate გამოვა სეზონური აბონემენტი, სადაც დაემარტება პერსონაჟი ლეგენდა, ჯეკ პატრავი. Натхонда დამატებით კომპანიაში.
იქნება სინდიკატის ისტორიიდან 20 წლის მერე. ასევე დაემატება ახალი იარაღები, რამოდენიმე სკინი, მისიები და ასე შემდეგ. მოდით დავალოდოთ რელის. Მოგესალმებით, მე ვარ თემო და ეს არის რუბრიკა ციფრული ხელოვნება. დღეს მე მყავს სტუმარი ლუკა ბერიძე, რომელიც არის ელექტრონული სპორტის ჩემპიონატების ორგანიზატორი. დიდი მადლობა, რომ მოხვედით ჩემთან გადაცემაში. დღეს სეზონის გახსნა არის და ასე ვთქვათ, ექსკლუზიური სტუმარი მყავს. ძალიან საინტერესოა. როგორ მიდის ჩემპები? ეხლა გავიგე დამთავრდა უკვე, თუ ჯერ არა რეგისტრაცია მომავალ ჩემპიონატებზე? აი, ჩემპიონატების ეს რეგისტრაციის პერიოდი გაიხსნა ერთი თვე დაახლოებით უკვე. კარგად მიმდინარეობდა, თავიდან იყო ცოტა პასიური ისინი რეგისტრაციის ხმები, იმიტომ რომ ხალხი მაინც ისე ალაგებდა გუნდებს და რაღაცა. ეხა ბოლოს წამოვიდა უკვე ძალიან ბევრი გუნდების რეგისტრაცია და ეხა ხოლის ქართველების ხალხი ვართ. ბოლო წამს. აი, ბოლო წამს ზუსტად და ბოლო ერთ დღეში უკვე 10 გუნდი დარეგისტრირდა ერთად და ეგეთი რაღაცეები და სულ რამდენი ჯგუფი? ამ წუთას არის თუ სწორად მახსოვს 25, მაგრამ 32-მდე ავაეს დაიწევს და პლუს მაგას ჩვენ რადგანაც გავიგეთ, რომ არის კიდე მოთხოვნა, რეგისტრაციის პერიოდს გავიგე 1 კვირით დაახლოებით. ეს ამასაც თუ უნდა მოჩვენება დღეს 15 საათზე, მორჩება 7 დღეში და 6-ში მორჩება. და სად ჩატარდება ეს ტურნირი და რამდენ დღიანია? ტურნირის პრინციპი უკვე არის ლიგა რა, ანუ ჩაოლებრივი ტურნირი აღარ არის ეს, როგორც აქამდე ტარდებოდა ერთი რამოდენიმე დღე გრძელდებოდა. ეს გაგრძელდება ერთი თვის განმავლობაში. ლიგის პრინციპი ეგეთია, რომ რაუნდ რობინ სისტემა ქვია, ჯგუფური ეტაპებია. ან როგორც ჩაოლებრივი ლიგაშია. დიახ, აი ეს ჯგუფებია. შესაბამისად ამ ჯგუფები ერთმანეთში, ყველა ერთმანეთში თამაშობს 4 კვირის განმავლობაში 7 თამაშს. ორია და მეტია და ბოლოს უკვე ანუ რომ მორჩება ეს ლიგა, უკვე პრემიერშიპი, ანუ ყველაზე მაღალი დივიზია, რომელიც გვაქვს ჩვენ, იმ დივიზიის მოთამაშეები ითამაშებენ ლანში ფინალებს და ნახევარფინალებს. და აი, როგორ იქნება ეს ყველაფერი ჩატარებული? ანუ რამდენი ხალხი იქნება სულ დიდ დარბაზში იქნება? აა, ეს თავიდან ონლაინში იწყება. აა, ჯერ ონლაინში. ონლაინში იქნება, დიახ. რამდენი ხალხია და როგორ გაკეთდება ეს ყველაფერი? სტრიმერები ინფორმირებული არიან უკვე ამ თემაზე. არიან სტრიმერები, ვინც აქამდე დასტრიმა და ისინი ჩაერთვებიან ამაში აუცილებლად, თუნდაც აინტერესებს ეს თემა. არიან სტრიმერები, რომლებიც სრულიად აქვს დასტრიმის და აქამდე არ დაუსტრიმიათ და შესაძლოა მიძინ საშუალებას ჩვენ დასტრიმონ, იმიტომ რომ ჩვენ ინტერესს შედის ეს ხალხის ხოვნა და აღმოჩენა, რომ შემდეგ უბრალოდ ეს ლიგებში მე დაგვეხმაროთ მათ. და ეს ყველაფერი ონლაინში რო იქნება, ანუ თითოეული გუნდი იქნება სახლში, ხო? დიახ, თავიდან სანამ ონლაინში მიმდინარეობს, ყველა გუნდი იქნება სახლში, სახლში თამაშებს. ჩვენი ამისაც სპეციალურად ესპორტს ლაბმა გააკეთა მაინდლუქსის ერთად გააკეთა სერვერები კაუნტერისთვის, რომ მოთამაშეებს არ შექმნათ დისკომფორტი და 5 პინგი და ყველა დაბალი პინგი და ასევე 120 პინგი სერვერებზე ითამაშებენ ძალიან სმუთ, ასე ვთქვათ, გარემოში და პრობლემა არ ექნება იმის, რომ რაღაცა ხარვეზე შექმნათ, მაგრამ რაღაცა ინტერნეტის პრობლემის გამო მაგალითად. და აი ახლა როგორ მიმდინარეობს მომზადება? გუნდები უკვე მზად არიან ყველანი, თუ ზოგიერთი და აი თითრით გადამივადე და ვიღაცას არცალია. ჯერ არ ვიცდი, მაგრამ მაგას ველოდები რომ დაიწყება, იმიტომ რომ ხო, რა თქმა უნდა, ეგ ხოცით როგორ ხდება, რომ ვიღაცა აი დღეს ამცალია ძმა ახვალე ვითამაშებ და თემა, მაგრამ ჩვენ სპეციალურად ამ ლიგისთვის წესები მაგ ძალიან დიდი და ამით დაწერილი და გასეზუსტით, რომ მაგისთვის არის სპეციალურად გამოყოფილი პრინციპები, ასე ვთქვათ რა. არის ერთი, რომ მაგათაც შეუძლია მოდინამდე გუნდთან მოაგვაროს დრო და გადაწიოს, თუ მოდინამდე გუნდი თანხმა იქნება იმ დროზე. და ასევე შეუძლია გამოიყენონ ვაილდ კარდები. რა არის ვაილდ კარდები? ვაილდ კარდი არის თუ რაღაც კრიტიკული სიტუაცია გაქვთ, თქვა შენ მეთამაშეს არცალია, ბეფია გარდაეცვალა და ასე შემდეგ და ვერ მოდის, შეგიძლია გამოიყენონ ვაილდ კარდი სეზონში 2-ჯერ და შენი დრო ავტომატურად გადაიწევს 1 კვირით. ანუ ჩემი თამაში 1 კვირით დაახლოებით გადაიწევს და ადმინისტრაცია დადებს რაღაცა ახალ თარიღს თქვენ თამაშის. სეზონი რამდენი ხანი გაგრძელდება ხოლმე? 2 კვირა თუ? სეზონი გაგრძელდება 1 თვის განმავლობაში 4 კვირა მოუწევს, იმიტომ რომ თვითონ კვირაში იქნება 2 თამაში, სულ 7 თამაში გამოდის. 8 გუნდიან ჯგუფებად არის დაყოფილი. როგორც გითხარი, ანუ ყველაზე მაღალ დივიზიაში, პრემიერშიპში არის 8 გუნდი, ხოლო შემდეგ დივიზია არის ინტერმედიეი დივიზია, ანუ მაგის მომდენო, იქნება 24 გუნდი. და მქონდა სხვა დივიზიაც გამოყოფილი, ოპენ დივიზია, ანუ ახლად ახალ ბედა მოთამაშეებისთვის, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ყოველას დღესდღეობით ჩამოყალიბ და ის აზრი, რომ მე დამწყები არ ვარ და რაღაცა ცოტა უფრო მაღალი ვარ, რომ ყველა ინტერმედიეში რეგისტრირდება, შესაბამისად მიუცემ საშუალებას, რომ ამ სეზონზე ყველა მითამაშოს ინტერმედიეში, ვინც პრემში ვერ მოხვდება. და რაც შეეხება ეს პრემში ვინ მოხვდება და ვინ არა,
მაგის სპეციალურად გამოყოფილი მაქვს პლეი-ოფების დრო, როდესაც მაგალითად თუ პრემიერშიპში დარეგისტრირდა 16 გუნდი, ამ 16 გუნდიდან რამოდენიმე გუნდი უკვე აქვს ინვაიტი პრემიერშიპში წინა ტურნირებიდან გამომდინარე, ხოლო ვისაც არ აქვს, ისინი ერთმანეთში ითამაშებენ პლეი-ოფებს. და იმით გაიგო, მე ვის ეკუთვნის პრემიერშიპში ითამაში და ვის არა, ვისაც არ ეკუთვნის, გადავა ინტერმედია დივიზიაში ითამაშებს. და ვინც მოიგებს რაც იქიდან გამომდინარე ჩვენ ჯერჯერობით აქვს მასივი სპონსორები არ ყავს და არც დაფინანსება არ გვაქვს. ინტერმედიის დივიზიაში არც პრიზები არ არის და არც თანხა არ არის დასადები, ხოლო პრემიერშიპში გავაკეთეთ ისე, რომ მოთამაშეებს ახლავს, ანუ გვინდა რომ დათილარია და შესაძლოა 100%-ია დაახლოებით თუ 80%-ია მთლიანი დახის პირონეულებზე გადანაწილებული. დანარჩენი მიდის სერვერების ორგანიზებაში და და ერთ-ერთი გრანდ ფინალე რომ მოაწოთ აი მე ვიყავი მაშინ გასწავლე ვენატოს კაპი და დიდი დარბაზი იყო და იქ რომ მოვაწოთ რაღაც პატარა არენასავით მაგაზე იყო ჩანაპიქში იყო მაგრამ ჩვენ არ გვინდა მოვლენებს გავუსროთ წინ ზუსტად ასეთი სიტუაცია რომ შეგვიძლია სადაც გინდა ჩავატაროთ რაღაცა კონტაქტები გვაქვს იმის რომ ამის საშუალება მოგცენ მაგრამ ჯერ ვცდილობთ რომ ყველაფერი ქრონოლოგიის დალაგებულად წავიდეს წინ ანუ არ გინდა რომ რაღაცა ერთი ციტოციდან დიდი ნაბიჯი გავაკეთოთ მეორე სიტუაციაზე შესაბამისად ეხლა შეიძლება გრან ფინალი შეიძლება არ იყოს რაღაც თქვა კინოთეატრში ან მაგრამ ძალიან ისეთი გრან ფინალი იქნება იმიტომ რომ სპეციალური გამოყოფილი ადგილი მდებარეობა გვაქვს არ დავასახელებ სადან გეიმლაბში აღარ ჩატარდება იმ ადგილმდებარეობაში secret-ია იმიტომ რომ ყველაფერი და გადაწყვეტს შეიძლება და მაგას აუცილებლად გამოვაცხადებ და იქ იქნება სპეციალური ადგილი მოთამაშეებისთვის სალსაკე და ასევე ერთი აუდიტორია სადაც იქნება მაყურებელთათვის შეიძლება ყურება live stream-ზე გუნდის ეკრანზე ძალიან კარგია და ჩვენ ყავს ისეთი მოთამაშეები ვისაც აი wild pandas გარდა ერთვა CS:GO-ში ან კიდევ დამოუწყდა რომელიც ამ წელს ჩატარდება ამ სეზონზე ჩატარდება მხოლოდ Dota-ში და CS:GO-ში, იმიტომ რომ Hearthstone-ის მოთამაშეებთან რაღაცა პატარა ხარვები შეიქმნა შესაბამისად ამ სეზონზე გამოტოვებთ მაგას. დიდი იმედი აქვს რომ მომავალ სეზონიდან უკვე Hearthstone-ის ჩაერთვება ამ სიტუაციაში და ასევე ვაპირებთ არის შესაძლებელი რომ League of Legends-ის EU-ნე რეგიონზე ჩატარდეს ლიგა. ანუ ლიგა ჩატარდება, მაგრამ უკვე ძალიან ონლაინში, მაგრამ რაღაც არ იქნება. ამის დიდი სურვილი ქონდა ჩემს კოლეგას ანდროს და თვითონ ვიყავ თამაშობთ და ანდროს კონს ეს უნდა რომ 100 მონას და შესაძლოა შესაძლებელია რომ ეს დავამატოთ ჩვენ. და გამორჩეული გუნდები ახლა Wild Pandas გარდა ყავს ისეთი ვინც გაითქვა სახელი და როგორც ეს კი ახლა უცხოეთ სახელგანთქმული გუნდები არ ყავს, მაგრამ ყავს მოთამაშეები, ვისაც აქვს საშუალება რომ იყვნენ სახელგანთქმული, იმიტომ რომ შეუძლია თამაში და ძალიან ბევრ გუნდებს მოუგეს თავის დროს, მაგრამ იმედი ეკარგებოდა თქვენ ნელა რა ეხლა დრო არ დაგვეწყვა ამ ტურნირების ჩატარება და რაღაც ყველა ჩაკვდა და იმ ხრ რომ სიტუაცია ჩაუკვდათ რომ რაღაცო ვითამაშოთ არაფერი პლუსი არ გვექნება და რაღაცას წამოვიწყებთ ეხლა თუ ყველაფერი გამეჩდა და ყველაფერი კარგად წავიდა უკვე შესაძლებელი იქნება რომ ჩვენ მოგუნდება სახელი გაიქონ უცხოეთში და ანუ აქვს ჩანსი ამის ვარჯიშიდან გამომდინარე და თავიანთი გამოცდილებიდან გამომდინარე აქვს ჩანსი რომ რაღაცას მიაღწიოთ უცხოეთში და აი თქვა ჩემპიონატისთვის ოსთხოვოთ პორნჰაბს რა ფინანსებს და არა პორნჰაბი არ ვიცი მაგრამ იპორნს აქვს უკვე იპორნს აქვს ეს პორნ როგორც აფინანსებდა თავიდან როგორც იცი დოტაში მაგრამ ის ეს პორნ როგორც მე გონი აღარ აფინანსებს იმიტომ რომ გადაყვნენ მემარჯვენეობას ეთქვა და ვერაფერი გააკეთეს და ეხლა მე მგონი თუ აწდები ამერიკულ რაღაც გუნდს ასპასორეს იპორნი მე მგონი სერიოზულად. ეთქვა ნახა პლუსი უკვე თავისი სახელგანთქმულობით გეიმერებს შორის და შესაბამისად რაღაცა პლუსი გვექნება. და იქნება ჩვენთანაც ჩამოვიდნენ და უკვე საერთოდ ნუ უფრო უფრო მოეწოდოთ რაღაც. და იმ მიმკოდები დაურიგოთ და და მე ხო ტარდება ხოლმე აზერბაიჯანში, სომხეთში, თურქეთში ტარდება ხოლმე ტურნირები და ჩვენები მიდიან ხოლმე იქ, იმიტომ რომ თითქმის არაფერი არის მის. ეგეთი ტურნები არ ტარდება ძირითადად, იმიტომ რომ აზერბაიჯანში იყო, იმიტომ რომ თვითონ ISF-ი ეს ფედერაცია მსოფლიო International Esports Federation, რომელშიც გაწევრიანებულია საქართველოს ფედერაციაც და საქართველოსთან შეიძლება შარშანდოც გამიჩნდა რომ ესე შეთანხმები ტარდება და ჩატარდა შეთანხმები, მაგრამ მგონი 80 მილიონი და შეთანხმებში თანხა იყო თანდასადები და შესაძლებლად გაუჭირდა მოთამაშეებს და იმიტომ გაგნინა აზერბაიჯანში წელს როგორც ტარდება სეულში.
მგონი სამხრეთ კორეაში, ოღონდ არის League of Legends-ში, Hearthstone-ში და StarCraft-ში. შარშანი იყო იმაში League of Legends-ში, Imagine Dragons-ში ჩავიდა. შარშანი ეგ არა, ეგ უკვე სხვა თემა იყო. ეგ არის LCS-ი უკვე. აა ეგ. ხო, ეს ანუ ესეთი ჩემპიონატები ძალიან ერიას. როგორც იმხარ Dota-ში International-ი იყო, Dead Mouse-ი ჩავიდა, იყო იქ Dream Hack-ი account-ში, ESL-1-ი და ასე შემდეგ ძალიან ბევრია ეგეთი. ეს International-ი ISF-ი რაც არის, არის შედარებით მცირე ზომის შედარებით მცირე მასშტაბზე გათვლილი ჩემპიონატი, რომელშიც მხოლოდ ფედერაციები წვეტენ ვინ წავა და ვინ ითამაშებს. ანუ დაახლოებით საქართველოს ნაკრების საჭიროება. და როგორც გავიგე, ჩვენი კიბერსპორტის ფედერაცია ხან იყო, ხან დაიშალნა კიდე ახლიდან შეიკრიბნენ და ახლა როგორ არის, უკვე მთელი კომპლექსით არის. აა, ვიცით, საქმეში იყო ფედერაცია მოღვაწეობს მაგონი 2 წლიდან. და 1-6 სანამ 1-6 ოდა კაუნტერი მაშინ პოპულარული იყო საქართველოში და ქონდა საშუალება რომ ჩაეტარებინა ტურნირები, მაგრამ როგორც ვიცი, ახლა ბოლო რამდენიმე წელია არ ყოფილა არაფერი. ან ბოლოს ერთი შარშანი იყო რომ ვალ ფანტაზი დაიყვანეს ISF-ზე, მანამდე არ ვიცი რა ყოფილა არაფერი. და დიდი შანსია რომ 2012 წელს რო 1-6 ამოიღეს ეს პოტენციიდან და CS:GO ჩასვეს, მაგან გამოიწია რაღაცა გადაწყობა, იმიტომ რომ WCG იყო მთავარი, ასე ვთქვათ, გზა ფედერაციისთვის რო მოთამაშები წაეყვა და WCG კიდე, ასე ვთქვათ, შედარებით დაიშალა, ანუ ძირე ზომის გახდა, იმიტომ რომ 1-6 ამოიღეს, ყველა ხალხი დაკარგეს და რაღაცა პრობლემები შეიქმნა მეგონი შიდა სპონსორობაში და შესაძლოა აღარ ვეღარ გაიხარჯა. და რას უნდა ვუყურებ ახალი ჩემპიონატისგან? შენთვის რო 30 გუნდი იქნება, ანუ მასშტაბურად იქნება და ყოველ დღე იქნება სტრიმები და ყველაფერი. ანუ ჩვენ მაყურებელი რაც შეიძლება რას უნდა ველოდეთ? რას უნდა ველოდეთ? ესე იგი აი ამებია, დავიწყეთ, იმიტომ რომ რაღაცა ჩვენ ადმინისტრაციამ ჩემი ჩატილი დავიწყეთ ეს კონტლაბზე ლაპარაკი დავიწყეთ წესებად კონსოლების ზედნა, რომ და ეს მოსალოდინა ჩვენი პრობლემა, რომ მომავალში მოხდეს უკვე განა მოთამაშების სახელით დადებული პრიზების დაწესება, უკვე მასშტაბური პრიზების დაწესება და უკვე შესაძლებელი გახდეს, რომ მოთამაშეებმა თვითონ შეძლონ უცხოეთში წასვლა აქ მოგებული ლიგით მაგალითად. ამისათვის ჩვენ ვიშოვეთ რა 1-2 უცხოელი სპონსორი, ოღონდ ჯერ არ დავასახელებ ვინარიან. იუპორნი არ არის. იუპორნი არ არის. არის რამოდენიმე ვისთანაც გვაქვს კონტაქტი და იმედი მაქვს რომ ყველაფერი გამოვა. რაღაცები უკვე მიმდინარეობს, დიდი შანსია რომ ყველაფერი გამოვიდეს და დაგვიწერენ რომ თქვენ ტურნირში გვექნება ჩვენი სპონსორატი და ასე შემდეგ და ველოდებით ჩვენც ასე მათ მაგრამ ქართული მენტალიტეტი არ მოხდებოდა ბოლო წამს ამ ბოდიში. ხო, მაგრამ ქართული მენტალიტეტი არ არის საქმეც, ეგ არის არაქართული კომპანიაა და ეგ უკვე მაგის ეგ გამორიცხოთ. მაგრამ და ასევე გადაწყვეტილი ვარ ქართული სპონსორების შონა, მაგასაც ველოდებით რამდენიმე კომპანიასო პასუხი გაგვწეს. იქნება რაღაცა სურვილი გავიჩინოთ სპონსორობის. ძალიან კარგია, ძალიან მეხარია რომ ესეთი რაღაცები ტარდება ჩვენთან საქართველოსში, ამდენი ხალხია ჩართული, იმედები ექნება ჩვენ მაყურებელს რომ ნახავს ამ ყველაფერს, რომ რაღაცა გააგრძელოს და კიბერსპორტში და გავიხარჯოთ, იმიტომ რომ მე თავიდან თამაშობდი Team Fortress და ახლობით 2008 წლიდან თამაშობდი, თავიდან კი ქართულ სერვერებზე ვერთობოდი უბრალოდ და შემდეგ გადავედი უკვე e-sport სცენაში, ანუ Team Fortress-ი ოფიციალურ e-sport-ად არასოდეს არ ყოფილა, იმიტომ რომ შედარებით ძირე მოთამაშეები ყავს, იმიტომ რომ რაღაც გამხრი რთულია და მოთამაშების რაოდენობაც არის ოდნავ მაღალი და შესაძლოა მე ვთამაშობდი მაგ სეზონებს, რამდენიმე 4-5 სეზონი მაქვს თამაშები. ახაც Game Jam-ზე ყოიყო. ხო, Game Jam-ზე იმით ჩავატარე რომ უფრო მინდა და მეჩვენებინა ხალხისთვის და ქართველ მოთამაშეებს ინფორმაციას დამაშობდა, იმასაც დავანახე რომ თლაბი შეკვრათ არ ვარ თაკაც რა, იმიტომ რომ მაგრამ საშინაა სიცხეში. აა, ხო, ნუ ეხლა რაც ვიცით, ყველა რაღაც იწყებს. დავიწყეთ 1-2 ტურნირებით, მე 2-2 ჩავატარეთ, ეხლა მე 5-5 ჩავატარეთ, მე 5-5 ლოლში ჩავატარეთ და ახლა რომ მოიწყო ლიგა დავიწყეთ და დიდი იმედი მაქვს რომ ყველაფერი წინწავა. ქართულმა კომპანიებმაც რაღაცებმა ანუ ბიგა რაღაცა უკვე დაიწყეს რაღაცების ასე ვთქვათ მარხალი და იმას ვამბობ რომ პირველი კომპანია რომელიც მაგ ყველაფერს დასპონსორებს დაიწყებს საქართველოში და სახელგანთქმული დამჯერებს, იმიტომ რომ ესპორტი არის დღესდღეობით ყველაზე მზარდი ინდუსტრია, აი ების კინოს გადაუსწრო, მუსიკას გადაუსწრო, ყველაფერს გადაუსწრო შემოსავლები, შესაბამისად
კომედიაში ისე რომ ანუ დღეს წელს იყო ინტერნეტში რომ 16 მილიონი 18 даже აუწიეთ ბოლო დროს 18 მილიონი კი ბატონო თან 18 მილიონი იყო მოპოვებული იმიტომ კომპენდიუმ აა კომპენდიუმ მოთამაშეების მიერ ჩარიცხული თანხებით რომელიც $2 ნახევარი მიდიოდა მოთამაშეების ჩარიცხულიდან და წარმოგიდგენთ ხა 4 მილიონი ნახევრიდან რამდენმა ჩარიცხა ეს $2 ნახევარი რომ 18 მილიონამდე ასულიყო ეს სპორტის ცენტრი. Ну, მარტო ჩინეთს რო ჩაედო ეს ფული. Эй, არა, გასაგებია ხო, მაგრამ მაინც ერთხელ ჩინეთს ნახო ვიცით რომ ეს სპორტად არის უაღიარებული, სახლებს აძლევს თავრობა, მოთამაშეებს რო იუარჯიშონ და ასე შემდეგ. იუპორნი ყავთ იქით და ის არის ეს უკვე ძალიან მაგალდონეზია იქ და დიდი მელი ახლა რაღაცა იქ. ძალიან კარგი მინდა გისურვო წარმატება და იმედია რომ კიდევ მოხვდეთ ჩვენთან და გაგვახარეთ. აი ტურნირები რომ არჩება მე შეგვიძლია რეპორტაჟი რელატორი იქნება ტურნირიდან. დიდი მადლობა. მადლობა შენ. მე ვარ თემა და ეს არის ციფრული ხელოვნება. მომავალ შეხვედრამდე. დღეს არის სეზონის გახსნა, რადგან სეზონი ახლა გავხსენით და ემატა ახალი რუბრიკა Game Economica, სადაც მოგიტყობთ top 5-ელს თუ რომელი თამაშები დაიქედა ყველაზე კარგად ამ კვირაში. მოდი დავიწყოთ. მე ხუთი ადგილი დაიკავა Batman-ის ისტორია. კვირის მანძილზე გაიყიდა 39000, სულ გაიყიდა 3,607,000. მე 4 ადგილი დაიკავა Disney Infinity. კვირის მანძილზე გაიყიდა 41000, სულ 239000. მე 3 ადგილი დაიკავა Maiden NFL-მა. კვირის მანძილზე გაიყიდა 108000, სულ გაიყიდა 1,099,000. მეორე ადგილზე გავიდა Mad Max-ი 119000 და სულ გაიყიდა უკვე 450000 ეგზემპლარი და პირველ ადგილზე დავიდა და უკავია ეს ადგილი უკვე ორი კვირის მანძილზე Metal Gear Solid-მა. ამ კვირის მანძილზე გაიყიდა 660000 და სულ გაიყიდა 3,660,000 ეგზემპლარი. ეს იყო დღეისათვის სულ მე ვარ თემა და მომავალ შეხვედრამდე. ეხლა არ გადავთოთ, რადგან იქნება Total War-ის 16 წუთიანი gameplay, რაზეც ვსაუბრობთ. PEGI 16 Sega. Hello and welcome to the first Let's Play for Total War Warhammer. I'm your friendly neighbourhood community coordinator Joey Dalton and I am joined by Al the Hatman Bickham. Hello. Who will be driving our battle for us today, and Simon the Man. Hello. So we're going to show you the ambush at the Thundering Falls. You'll be able to play as the dwarfs, as High King Thorgrim Grudgebearer, and you'll be facing off against Knobnail's Backbiter. That's right. Mm-hmm. Yeah. Mm. So we're going to hop right in and talk you through some of the units that you will be playing with. And just a reminder, everything that you see here is pre-alpha footage, so it may be subject to change. March on, brave Dowie! March on! To the cursed realms of the Groby we go! I know not what mischief they cause, but they're up to something, for my beard hitches with trouble. We take the underway, these ancient highways, built by dwarf hands, give us the best chance of approaching swiftly, catching the green skins unawares. Let us not dawdle, for there are grudges to settle, and new entries in the Damask Cron to right! Okay, you can see the dwarven throng arrayed on the hill here, led by, there he is, High King Thorgrim Grudgebearer himself, actually reading from the Damask Cron right in front of him, the Great Book of Grudges. Joined by Thane as well. This is one of the agents. This is a melee agent, so he does runs around the campaign map, does actions, can be attached to an army and get stuck in with the rest of the dwarves. So they're very defensive army. As you can see, I mean, they're great artificers. They create these wonderful cannons. Which are really, you know, some of the most potent in the old world. So, like the flame cannon here, which spews these kind of superheated packets of oil and tar, doing big splash damage. Organ guns here, kind of repeater cannons, great against massed infantry. Iron Drakes with these big sort of underslung alchemical flamethrowers. Look, they even got beard armor.
because, you know, who wants to singe your beard when you've got a flamethrower? It's not good. So, Thunder is here. Kind of like Marksman, good armor-piercing ability as well, so, you know, useful against heavily armored units. And Quarrelers, Crossbowmen as well. Now, Slayers, these guys are pretty cool. Totally. They're unbreakable, so they're kind of berserkers, effectively. And if you look at the panel on the side here, it says anti-large, so they're useful against the big monsters. So we're going to get those Taurian against those. We've got lots of Dwarf Warriors as well, who are excellent in melee and, you know, can really, really take a charge really well. As I said, very, very sort of defensive army. So I'm going to get them all set up now. So I'm going to go for a pretty standard defensive formation because we are going to be attacked by waves of greenskins. So, and they're all going to be coming, you know, there's a main kind of force in the distance over there, but we're also going to see them pouring out of these kind of side roads. Look, they've overtaken a bit of the ancient dwarven stronghold there. But yeah, out of these side roads, they are just going to come wave after wave. So I'm going to stand and defend as best I can. So, right, that's those guys set up. Let's get my ranged chaps on the hill here. I can actually get both my units of Iron Drakes over this side. Because, you know, it may surprise you to hear, I've played this battle once or twice, so I know where they're coming from. Nice. So, is that cheating? Isn't. Okay. Good. Excellent. Right, well, that's... Oops. Although if you lose, it will be egg on your face. Oh, yes. We won't let you live it down. It won't be the first time. So I'm going to keep those guys in reserve as well. Right, let's get started, actually. Good luck, Al. Thank you. Right, let's do a little bit of early manoeuvring. Get these guys out in the field so they're not going to get shot in the back by my own gunners. Yeah, I have taken a lot of damage from friendly fire, yes. Especially with the Iron Drakes. Yeah. But kind of, as with previous Total War games, it is very much about using the terrain. That's especially true for the Dwarfs, right? Like, all the Dwarfs' damage, or most of it at least, comes from their ranged units. They're like cannons and they're kind of... Quarrelers and kind of like all those different, and the thunderers at the Thundering Falls. That's where all their damage comes from, but their melee line is very good at holding off enemy advances. So that's kind of what it is. They're kind of a two-part army. It's about like kind of defending the line while using your range units to just deal that heavy damage here. Oh, so you've got, is that a couple of ranged units at the back there, but mostly goblin spearmen? Yeah, there's a lot of goblin spearmen, a lot of goblin archers in this battle. Oh, look, Iron Drake's firing. Oh, lovely. Andre's dealing a lot of damage there, so kind of they're hitting stuff hard. I mean, they're quite good big units of goblins, but they are easy to rout, right? So you'll see here the goblin spider eyes are actually trying to kind of find gaps in your formations to try and hit the kind of range units around your back. So, you know, they'll very much be trying to flank you in order to take out your range units. You know, they're very good at picking the soft targets. Oh, God. It's completely ruining yourself rather quickly. So as the dwarfs, you've got to be really kind of aware of what's going on. Well, I suppose as anyone, you've got to be very aware. Oh, man, right. Oh, no. Straight into my range units. You know, as the dwarfs, if you lose your range units, you're actually in a lot of trouble because you're not dealing the damage you need to deal to counter the enemy's kind of forces. So that red icon that was just there on the left, so when you click that, it will take you exactly to that where the ambush is coming from, so you can see what you're up against. And we also display that on the battlefield as well, right? So you can actually see its location. You can just sort of glance over and go, oh, okay, that's where they're coming from. So yeah, another wave coming in from the side here. Oh, 5 minutes, is that? Doom Divers as well. Great. So this is something that's very kind of particular to quest battles as well. You know, we're bringing reinforcements at you from lots of angles that maybe you wouldn't normally see from a campaign game, because we're actually in control of kind of where the enemy comes from, like kind of where the deployment areas are. We're able to kind of throw some curveballs at you to kind of try and keep the challenge like interesting for it, basically. I really like how sneaky the AI is being. Form these guys back up. You know, fortunately, I did all right here because even dwarf ranged units are like, they're pretty heavily armored, so you can come back as well. I think they were chasing some guys off the field there. Because, you know, these points at the back and the side, they also count as kind of exit points for routers. Well, that's the interesting thing, because for the first time, I think, in a Total War game, you've actually got non-square playable areas, right? Like, you're fighting in the Dwarven Underway here. And, you've like, got as you can like see, a it's a kind of long tunnel, but there are points for your units to route out and for reinforcements to come and kind of around the map, as it were. So you get some interesting battle. Uh-oh. What's that? From the rear, Al. Oh. Excellent. What's coming in? And some trolls. So we've got some trolls lumbering. So trolls are a monstrous unit. And a giant.
is something that Al can really leverage his slayers and actually do a lot of damage if he choose to. It's slayer. It's slayer o'clock. Actually, I'm going to bring my thunderers up as well because they're quite good armor piercing, and you know the trolls in that giant are pretty. Powerful. Yeah, armor piercing is definitely useful here, but I mean that info panel on the left-hand side is really useful to see kind of that extra bit of translation. If you're not totally familiar with the Warhammer Fantasy Battles universe, that will give you a good indication of what's good against which unit. So the slayers are anti-large, so Al's putting them in against the giant. Watch this. Whee! I love the way, once again, like the kind of charging stuff, the way units kind of leap in, so the slayers will kind of leap in with both axes and slice, but the giant's going to be dealing a lot of damage. But since there's so many of the slayers, they're surrounding him and hitting the giant on lots of different sides, so kind of they're dealing little damage over time, whereas the giant is kind of one massive hit of damage, with massive knockback. So, you know, they're taking damage from it, but they're going to be whittling down its health very quickly. So if Al hovers over it now, you can probably see it's got quite low health. Oh, Al is gone! Down. Excellent. Yeah, once again, the character in all the animations is absolutely good. He's got those routing as well. Oh, they're they are right up in my thunderers. This is not good. Right. Thorgrim holding the line at the front there, keeping the troops happy, obviously. So Thorgrim also has his General Zora, right? Like, generally when you press down space or something, you can see the General Zora, but we've also added some new features. So on the right there, as you'll see, like, you can now toggle on and off features on spacebar, but then also lock them. So even when spacebar isn't held, you can see your General Zora, for example, and things like that. And it's just kind of little ways where letting you kind of customize the UI to your playstyle and get it. So you could show like health bars for every single unit, for example, and stuff like that. So yeah, it's actually quite cool. Right, looks like the big forces at the distance are on the move as well now. So let's get everybody ready for a big frontal attack. Like, they're still chopping away. Oh, they're going down, look, they're wavering. They're still turning. But your air support has arrived. Ah, fantastic. Let's get over there. Right. So these are some of my favourite Dwarfen units. These are the Dwarfen Gyrocopters. You know, kind of, they rely on machines, right? They haven't got any magic or anything like that, so they're relying on these kind of fast-moving units to kind of make up for their lack of mobility on the battlefield. So they're able to fly around, deal a lot of damage with their kind of guns, but they also have a special ability, which is to be able to drop bombs, so that when you press the ability button, which is on the bottom left-hand side, you can actually drop bombs at the location of your gyrocopters. Oh, I see. That. You know what, I'm going to get them over here. So you can here. Actually kind of do your own little bombing run, basically, kind of flying across the enemy and just drop the bombs at the right time. See, that would be useful right at the far back where there's quite a large line, and exactly, so they've got to be directly above to benefit from the bombs. Exactly, right. Yeah. So it's kind of it's a bit of a skill shot. So if you line them up like that, you can see they're... You can see the movement icons on the floor there. So if I line them up in a good spot, hopefully they won't. They've moved. Perhaps they know I what's think coming. Still covered. Let's do that. Let's get down there. Right, grenade time. Off you go. That is satisfying. I'm going to drop my second load as well. There we are. Look. Yeah, brilliant. That's killed it. That's killed a few of them. They'll knock their morale a bit as well. So, you know, useful. Oh. So from experience with the gyrocopters, it's best to kind of fly behind and shoot from behind a unit. It's like generally best to kind of be away and sort of try to target kind of their land units, the units that can't hit you, right? Like anything that's a melee unit's not going to be able to kind of run up and smack you. So you want to stay away from their range because their range can actually take you down. Like if Al were to leave them all in range of the enemy archers like he's doing right now, like, he would actually find that his gyrocopters get routed and killed very quickly because actually they're quite weak against range, right? Like, you know, range units take down flying units, arrows pepper them, you know, they kind of eventually fall, but melee units, you know, there's not really too much counter. What was that orange? Is that a nightshade? And Curse of the Bad Moon! Oh! It's all gone wrong. Oh, it's all gone over there, though, so it doesn't look like this. So when Curse of the Bad Moon is cast, of course, it kind of moves in a random direction, so sometimes it works for you, sometimes it won't. Obviously, it's a vortex spell, right? So I see. Okay. There's Knobnails. Look, it looks like he's used his magic, and he's got stuck into the melee. Wow, this is interesting. Well, he's fighting some routing troops, but... He's actually seizing an opportunity. My long beard's on him, so
So that Arachnarok is still running around dealing damage, similar to the giant. Like, it's really kind of large damage dealing unit there, so it's going to be taking big jumps. With added goblins firing down from his back, which is so Thorgrim's taking damage there. So, like, as Al can see there, he's got a potion of healing, which he can cast himself. This will give him regen over time, so it'll start kind of regenning some of the health that he's lost in battle. So, you know, kind of timed use of this, because it's a one-use item, right? Like, right. Once you've drunk it, there's no more to drink. Like, so... You know, he's got to pick the right time to use that. Is that the ruby ring? That is. That's actually the fiery ring of Thori. Oh. So. Awesome. Yeah, so, like, characters from campaign are picking up these items and are then able to bring them and use them in battle to kind of help fight. Awesome. These situations. It's obviously been used to good effect there. I mean, considering there's that bit of narrative that with the named characters, I guess you want to keep them alive, so those health potions is definitely beneficial. Mm, yeah, like, it really does help. I mean, as I say, since they're immortal, they're only wounded, but, you know, them falling in battle is a big thing, right? Yeah. Like, the enemy's going to take a really large morale, like, you're going to take a large morale penalty even from them falling. And, yeah, exactly. Like, you know, losing Thorgrim in a battle like this, he's kind of a charismatic leader. You know, the dwarves rely on the discipline and holding together. When he falls... They've kind of lost all that, so keeping him alive is actually very important. Yeah, absolutely. But then he's also a really good damage dealer, so you've got to kind of make that choice between, you know, do I throw him in there where he's going to be useful, or, you know, do I risk him? Do you know what I mean? So you've got to kind of choose between them. But then you've got heroes like the Thane that Al's got there. So, like, you know, the Thane is really good as well. You know, kind of similar power to someone like Thorgrim. If I lose Thorgrim here, I'm going to be in trouble. You will be in a lot of trouble. Get the charge on. There you go, so you can see the long beards charging in there. Oh no, run away, Thorgrim! I love their beard animation. It's just fantastic. They're dusting the ground with their beards as they run. There are some absolutely epic beards going down for the Dwarven army, I think. Oh, he's got out. Yep, that's good. Oh, and the Arachnarok's going to rout. Let's hope so. So he's just engaged there with the long beards and Valor. It's off. The Thane. Yes! So the large take that. In the abdomen. That's right, I'm going to bring these guys back, actually, because I think I sorely need them. How are we doing? So I sent my Iron Drakes over here to start cleaning up these orc archers that have been peppering me for ages. As you can see, the fire of the Iron Drakes, like, really low range. Like, they're not very... Kind of, they can't fire very far, but the damage they're dealing over time is absolutely huge. Like, they're really, really effective in that kind of situation. And, of course, their armour makes them actually... quite good in melee, right? Like, they're a small unit, so they're not going to last too long, but they can certainly defend themselves until support arrives to relieve them. So if they are engaged, do they drop their cannons? Is that right with the Iron Drakes? No, they'll be hitting people around the face with their cannons. With them? Wow. they get a cannon in the face, as it were. No one wants a cannon in the face. Oh, yes! Hey! Al, the Hatman Bickham. Oh, maybe work for that, I tell you. Well done, Al. Well, yeah, it looks like you took quite a lot of damage I was panicking a bit, actually. I think you only have one unit of Quarrellers and your Thane that are vaguely unscathed. Yeah. The Thane's unscathed. That's some pretty good work. How many blows did he take? He's at 1860 hit points still. Like, wow. What a hero. And he looks well happy about it as well. Yeah, he does. Whereas Thorgrim, just about, he's got 159 hit points left. He's a bit the worst for wear, but... a little. I think he'll be, yes... But beard is still intact, and the book is still full of grudges. Indeed. I think he's written off a grudge in the Damascron today. I think so. Right, well, there we are. So thank you for that, Mr. Bickham. My pleasure. Yeah, well done, Al. If you're interested in playing this yourself, you can get hands-on at EGX from the 24th to the 27th of September. I have been Joey, Simon, and Al, and I really hope you enjoyed this Let's Play. Like us on our social media pages and subscribe. Bye. Bye. Catch you later.